პრეზიდენტო არჩევნების წინ ნაციონალურ მოძრაობასა და ევროპულ საქართველოს შორის. რა გახდა საფუძველი და მიზეზი და შეიძლება თუ არა ეს შეთანხმება განვიხილოთ როგორც მომავალი თანამშრომლობის და ურთიერთობების აღდგენის რაღაც საწყისი? მოგესალმებით. თავისთავად კრიტიკა ასე ვთქვათ ოპონენტების არ არის ვთქვათ გასაკვირი, თუმცა უნდა გავაცნობიეროთ რომ ჩვენი მიზანი არის ხელისუფლების შეცვლა და უნდა შეიცვალოს და უნდა ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი არის კონსოლიდაცია რაღაც გარკვეულ მომენტში საარჩევნო ასე ვთქვათ ელექტორატის ჩვენი მხარდაჭერების და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მოვიპოვოთ განარჯება ხელისუფლებას და ხელისუფლება იყოს შეცვლილი. ეს უნდა იყოს მთავარი მიზეზი. გამომდინარე აქედან აუცილებელი არის რომ ჩვენ კონდეს მნიშვნელოვანია რომ ჩვენ გვეყოლება ჩვენი კანდიდატები, ჩვენ გვეყოლება ჩვენი საპრეზიდენტო კანდიდატები, მაგრამ ამასთანავე მეორე ტურში ჩვენ ერთმანეთის კანდიდატებს დაუჭერთ მხარს და ასე ვთქვათ გავაკეთებთ მოახდენთ ჩვენი ამომრჩევლის კონსოლიდაციას. ეს აუცილებელი არის, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის აუცილებელია, ასე ვთქვათ, აუცილებელი არის ნორმალური საარჩევნო გარემოს შექმნისათვის და აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ კონდეს, ასე ვთქვათ, შეთავაზება და ვაჩვენოთ საზოგადოებას, რომ გარკვეულ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, პარტიულ ინტერესებზე მაღლა დგას, ასე ვთქვათ, ქვეყნის ინტერესები. პირველ რიგში ძალიან აუცილებელი და საინტერესოა ის შემოთავაზება, სათავეში ჩვენ ადრეც ვამბობდით ამას, რომ ჩვენ გვეყოლება ჩვენი კანდიდატები, მაგრამ ხალხი, ასე ვთქვათ, არჩევნების პირველი ტური გამოავლენს თუ ვინ შეიძლება, ასე ვთქვათ, ოპოზიციას ყავდეს, ასე ვთქვათ, ოპოზიციურ ფლანგს, ოპოზიციურ ამომრჩევას ყავდეს, ასე ვთქვათ, საერთო კანდიდატები. ბატონო სერგო, თქვენ ახსენეთ, რომ გვეყოლება პირველ ტურში ჩვენი კანდიდატები, თუმცა ჯერ არის კიდევ დრო საპრეზიდენტო არჩევნებამდე, ხომ არ არის მოსალოდნელი, რომ საპრეზიდენტო არჩევნების წინ რაღაც იყოს ისეთი მოცემულობა და რეალობა, რომ ერთიანი კანდიდატი წარსდგეთ პირველივე ტურში არჩევნებზე? ჩვენ იმ თავითვეებს აღვნიშნავთ იმაზე, რომ იმისთვის, რომ მოხდეს სრულად ოპოზიციური ფლანგის კონსოლიდება, ჩვენ გვესმის და საზოგადოებასაც ესმის, რომ ძალიან მრავალნაირი გემოვნების, ასე ვთქვათ, ამომრჩეველი არის და ვინმე რო არ დარჩეს აი ამ არჩევნების მიღმა, აუცილებელია, რომ ყველამ მოახდინოს თავისი ამომრჩველის, ასე ვთქვათ, კონსოლიდება და მიყვანა არჩევნებისათვის. ეს პირველ რიგში გაზდის იმის შესაძლებლობას, რომ ქართულ მოოცნებამ ვერ გადალახოს 50-იანი ბარიერი. ეს უმნიშვნელოვანესი ამოცანა გვაქვს და პასუხისგებლობა არის მთელი ოპოზიციური ფანგის და როდესაც არის ერთი კანდიდატი, ბუნებრივია, რომ რომელიღაცა ამომრჩეველი შეიძლება დარჩეს არჩევნებს მიღმა და უბრალოდ არ დაუჭიროს მხარს საერთო კანდიდატს. ამიტომ ჩვენ რაც უნდა ველაპარაკო, რომ შეიძლება რაღაც საერთო კანდიდატი იყოს, შეიძლება იყოს ამომრჩეველი, რომელიც დარჩება ამის მიღმა. ამიტომ უნდა იყოს მთლიანად კონსოლიდირებული მთელი საზოგადოება იმისთვის, რომ ყველასთვის შესაძლებელი იყოს, რომ ხარი დაუჭიროს თავის სასურველ კანდიდატს ნებისმიერი გემოვნების მიხედვით, ოპოზიციური ფლანგის გემოვნების მიხედვით, ოღონდ იმის შემდეგ, რაც დაინახავს საზოგადოება პირველი ტურის მერე, რომ დამარცხება არის შესაძლებელი და ამისთვის საჭირო არის, რომ ყველა კანდიდატმა კონსოლიდირება მოახდინოს თავისი ამომრჩევლის და ასე ვთქვათ, მოუწოდოს მას, რომ ხარი დაუჭიროს ოპოზიციურ კანდიდატს, ეს იქნება მეორე მნიშვნელოვანი ნაბიჯი. მეორე ასევე მნიშვნელოვანი დეტალი არის ის, რომ ასე ვთქვათ, არ მოხდეს ერთმანეთზე, ესე ვთქვათ, გადამეტებული კრიტიკა და ასევე ურთიერთთავდასხმები იმისათვის, რომ ყველას კონდეს შესაძლებლობა, რომ მეორე ტურში, ასე ვთქვათ, მოუწოდოს და ეს არ გახდეს უხერხული, ეს არ უნდა იყოს დაპირისპირება, რომ მოხდეს უხერხული იყოს, ასე ვთქვათ, მოწოდება საკუთარი ამომრჩევლის მიმართ, რომ ხარი დაუჭიროს კანდიდატს. მადლობა. ევროპული საქართველოს წარმომადგენელი სერგო რატიანი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი უკვე ზალ უდუმაშვილი უპასუხოებს.